მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ეს ქვეყანაშენია, მე კი მისი წამყვანი ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი ვარ. Გადაცემა მზადდება სამოქალაქო ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანაშენიას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კორონა დადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მოგიყვებით არასამთავრობო ორგანიზაციაზე, რომლის სახელწოდებაც არის ქართული მედია ჯგუფის თითქმის 10 წელია უკვე რეგიონში და არამხოლოდ რეგიონში ახორციელებს თავის საქმიანობას, უფრო მეც ორგანიზაციის შესახებ თავად დამფუძნებლები მოგიყვებიან. Მე ვარ ნინო ჩიპჩიური, წარმოვადგენ ქართულ მედია ჯგუფს. Ეს ორგანიზაცია 2014 წლის ოქტომბერში დავაფუძნეთ მე და ჩემმა კოლეგებმა. Ერთ-ერთი ორგანიზაციიდან წამოსვლის შემდეგ, რა დროსაც ვიფიქრეთ, რომ საჭირო იყო ჩვენი უფრო მეტად გააქტიურება, ვიდრე ეს იყო ჟურნალისტობა. Დაგვიგროვდა კიდევაც გამოცდილება იმ პერიოდში, დაახლოებით სულ მინიმუმ 10 წელი მაინც ჰქონდა უკვე იმ პერიოდში ნამუშევარი. Media საშუალებებში სხვადასხვა ორგანიზაციებში და 7 ადამიანი, ვინც გავერთიანდით საერთო იდეის გარშემო, ეს იდეა იყო თავისუფალი სიტყვა და არანაირი ზეწოლა მედიაზე, ზუსტად ეს იყო საფუძველი, რამაც გადაგვეწყვეტინა, რომ ამ მიმართულებით უფრო მეტი გვემუშავა. Პირველი პროექტი 2014 წელსვე მივიქცეთ ყურადღება არასამთავრობო სექტორების მხრიდან, რომლებიც ითანამშრომლებდნენ ჩვენთან, მათ შორის იყვნენ დონორი ორგანიზაციები, რომლებმაც გამოგვიცხადეს ნდობა, უკვე ეს იმაში იგრძნობოდა, რომ რამდენიმე თვის დაფუძნებულ ორგანიზაციას მისცეს მცირე გრანტი და ეს ეხებოდა საოკუპაციო ხაზის სოფლებში არსებული ვითარების უფრო ფართო მასებთან გავრცელებას. იმ პერიოდში დაახლოებით 60-მდე ჟურნალისტი ჩამოვიყვანეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან და ვაჩვენეთ კონკრეტულად საოკუპაციო ხაზის სოფლებში რა ხდებოდა. Სხვათაშორის მაშინ აღნიშნეს, რომ ტელევიზიიდან, რაც ჰქონდათ გაგებული თუნდაც ცენტრალური ტელევიზიებიდან, არ იყო იმ დონეზე გაშუქებული, რაც მათ იქ პირადად ადგილზე ნახეს და ბევრი, ასე ვთქვათ, სიუჟეტის გმირი, სტატიის ერთ-ერთი მთავარი მონაწილე, ვინც ამაზე ისაუბრებდა და თვითონ შეერჩიეს ეს პერსონაჟები ადგილზე და ძალიან კარგი ფილმები, სტატიები და ვიდეო სიუჟეტები გააკეთეს, რომლებიც თავის მედია საშუალებებში გაუშვეს. Ამით ჩვენ ხელი შეუწყეთ იმას, რომ უფრო მეტად სწოდნოდათ იმ ვითარების შესახებ, რაც იყო საოკუპაციო ხაზთან და რასაც ჩვენ ყოველდღურად ვაშუქებდით ჩვენს მედია საშუალებებში. Ამ პერიოდში ჰქონდა უკვე ჩვენ სოციალური ქსელი, თავიდან დავიწყეთ სოციალური ქსელით და თანამშრომლობა დავიწყეთ არასამთავრობო ორგანიზაცია ქართლოსთან, რომელმაც ასე ვთქვათ გარკვეული მიმართულებები მოქცა, არ შემიძლია ეს რო არ აღნიშნო, იმიტომ რომ მან ამ ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ ეთანამშრომლა ახლად დაფუძნებულ მედია ორგანიზაციასთან, რომელიც სწორად, სამართლიანად და მაქსიმალურად ხარისხიანად მოამზადებდა თუნდაც იმ აქტივობებზე ვიდეო რეპორტაჟებს, რასაც მათი იმ პერიოდში პროექტი ეძღვნებოდა და ეს პროექტი იყო ახალგაზრდების. Ახალგაზრდები საოკუპაციო ხაზთან მიდიოდნენ, ეცნობოდნენ არსებულ ვითარებას და ოთხივე მუნიციპალიტეტში შიდა ქართლის ამზადებდნენ პატარა კვლევებს. Ჩვენ ამ ყველაფრის საზოგადოებამდე მიტანას უწყობდით ხელს. Შემდეგ იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, სხვათაშორის ესეც საერთაშორისო ორგანიზაცია იყო და მხარი დაგვიჭირა. იმ პერიოდში და ახლა შემიძლია ვთქვა, რომ ბევრი ორგანიზაცია შიდა ქართლში არ მუშაობს გარკვეულ მონიტორინგზე, კვლევებზე, მედიის მიმართულებით, არ აკვირდება მედიის მუშაობის ხარისხს. Და ბოლო წლებია ზუსტად ამ მიმართულებით მუშაობდა, ასე გავაგრძელეთ უკვე მუშაობა მედია ორგანიზაციამ, რომელიც სწავლობს არამხოლოდ რეგიონში არსებულ ვითარებას, როგორ ცხოვრობს აქ ხალხი, არამედ როგორ მუშაობენ ორგანიზაციები, მათ შორის მედია ორგანიზაციები.
გესალმებით, ეს არის გადაცემა ქალისმა მაყურებელმა უკვე იცის, რომ ჩვენ პროექტის ფარგლებში ვაკვირდებით გენდერული საბჭოების მუშაობას, ასევე მონიტორინგს უწევთ მედია საშუალებებს. Სწორედ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ლიკა თოთლაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. Ჰქონდა გარკვეული შეფერხებებიც, უფრო მეტად ეს დრო დაუთმეთ პირად განვითარებას, ორგანიზაციის სტრატეგიის შედგენას და მიუყვებით შემდეგ ამ სტრატეგიას და გეგმას, როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი ორგანიზაცია. Უწყვეტი მიმართულება და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც არასოდეს არ შევეშვებით, მაშინაც კი, როდესაც უკვე ღმერთმა ქნაზა ძალიან მალე დავებრუნებთ ტერიტორიებს. საოკუპაციო ხაზი და კონფლიქტები არის ჩვენი ძირითადი თემა, რაზეც აუცილებლად გავაგრძელებთ ყოველთვის მუშაობას, იმიტომ რომ რეგიონი მდებარეობიდან გამომდინარე ამის საშუალებას არ მოგცემს, რომ ამაზე ყურადღება არ გამომეყოთ. Მით უმეტეს, ასევე ბოლო პერიოდში ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე დეზინფორმაციასა და პროპაგანდას უთმობ ძალიან დიდ ყურადღებას და ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტი იყო ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელმაც მხარი დაგვიჭირა და მოგცა საშუალება უფრო მეტი გაგვეკეთებინ არა მხოლოდ ჩვენ როგორც მედია ორგანიზაციას, არამედ საზოგადოებისთვის გარკვეული გზამკვლევი მიგვეტანა, რაზე უნდა იყვნენ ყურადღებით, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებიც ამ ზონაში ცხოვრობენ და რომლებსაც ყოველდღურად უწევთ ამ ოკუპაციის ხილვა, რუსეთის შეიარაღებული ჯარისკაცების პირისპირ ხილვა და თავისი თანასოფლელების ყოველდღურად თუ არა კვირაში ერთხელ დაკავების ფაქტების აღქმა მაინც. ეს ბუნებრივია იწვევს სტრესს მათში და ამის მართვა და ამ ვითარებაში ცხოვრების გარკვეული გამოცდილებაც ჩვენი ექსპერტების საშუალებით მივეცით ამ ადამიანებს და ძალიან მიხარია, რომ 2014 წლიდან დაწყებული ურთიერთ თანამშრომლობა, ურთიერთობა, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს თუ არ გვაქვს იმ პერიოდში იმ კონკრეტულ სოფელში პროექტი, დღემდე ეს ადამიანები და განსაკუთრებით ქალები თანამშრომლობენ ჩვენთან და თანამშრომლობენ იმ კუთხით, რომ არა მხოლოდ გვაწვდიან ინფორმაციას მათ სოფელში რა ხდება, არამედ მათ აქვთ სურვილი უფრო მეტი იმუშაონ საკუთარ თავზე. ჩვენ ამ ადამიანებს მივეცით გარკვეული ბიძგი, რომ ყოველდღიური რუტინა და სახლში დედები განსაკუთრებით და ქალები, რომლებიც იმ ყოველდღიურ სახლის საქმიანობას აქამდე ვერ აღწევდნენ თავს, დღეს მათ დაინახეს ახალი შესაძლებლობები. ჩვენ ძალიან მიხარია, რომ გვაქვს ამაში წვლილი, რომ მოტივაციას ვაძლევთ, ეს ადამიანები იყვნენ უფრო მეტად აქტიურები, უფრო მეტად ჩართულები საკუთარ თემში ძალიან ესეთი პოზიტიური ცვლილებებისთვის. ჩვენ არავის არ ვუბიცგებთ და არის ხოლმე ძალიან ესეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება, აი თქვენ არასამთავრობო სექტორი ხართ და ხშირად ერევათ ხოლმე, ხლა მედიამ რა უნდა გააკეთოს, ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს და ჩავსულ ვართ ბევრ სოფელში და უთქვამთ, რომ აი წყალი რატო არ გავიკეთეთ, რომ დაგვიკვირდით საარჩევნო და კომპეტენციები ბევრს აქამდე ერეოდა. Da, ისიც არის მუშაობის შედეგი, რომ ამ ადამიანებმა, ვისაც ჩვენ პროექტთან ერთხელ მაინც ჰქონია შეხება რომელიმე პროექტთან, უკვე იცის, ვის უნდა მიმართოს კონკრეტული საკითხის გადაწყვეტა, როცა დაჯერდება. უკვე იციან რა უფლებები აქვთ როგორც რიგით მოქალაქეს. ვის უნდა მოსთხოვონ დაპირებები, რაც მოისმინეს თუნდაც წინა საარჩევნო პერიოდში. Და ეს ყველაფერი უწყობს დემოკრატიის განვითარებას ხელს და ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი მიზანიც ეს არის. Რომ ამ გაზეთში, როგორც მაშინ კატო მიქელაძე ახდენდა გამოჩენილი ძლიერი ქალების პოპულარიზაციას და წახალისებას, ასე გავაკეთოთ ჩვენ შიდა ქართლის რეგიონში. დღეს გორში ქართული ჟურნალისტიკის დღე აღინიშნა, სადაც ასევე ქართული მედია ჯგუფის ახალი გაზეთის ხმა ქართველი ქალისა პრეზენტაცია მოეწყო. ორგანიზატორებმა გაზეთის მიზნებსა და გეგმებზე ისაუბრეს. დავაფუძნეთ გაზეთი და ამავე დროს დავაცოცხლეთ კატო მიქელაძის ხმა ქართველი ქალისა, რომელიც იმ დროს საკმაოდ ცნობილ და ესე გამბედავ ქალების შესახებ წერდა. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ დღეს შიდა ქართლის რეგიონში, განსაკუთრებით ბევრი ძალიან საინტერესო და მებრძოლი სულის მქონე ადამიანი იყოს ქალები, რომლებიც მაგალითად ცხოვრობენ საოკუპაციო ხასთან, აქვთ საკუთარი ბიზნესი, შეძლეს და დაამარცხეს ზალადობა და დაიწყეს ახალი ცხოვრება და გვინდა, რომ ამ ქალებზე უფრო მეტი იცოდეს საზოგადოებამ და ეს გაზეთი ასევე ეროვნულ ბიბლიოთეკაშიც იქნება დაცული და მომავალ თაობას ექნება ინფორმაცია, რა ხდებოდა შიდა ქართლში ამ კუთხით, როგორ ცხოვრობდნენ ქალები და როგორი იყო თავისუფლებისთვის მებრძოლი ქალის ცხოვრება ამ რეგიონში. რაც შეეხება მიმდინარე პროექტებს, ჩვენ შევძელით და ძალიან დიდი ხნის ოცნება ავისრულეთ და აღვადგინეთ კატო მიქელაძის დროინდელი გაზეთი ხმა ქართველი ქალისა.
ასევე წლევანდელი მიმდინარე პროექტი არის კიბერუსაფრთხოება, სადაც 50-მდე ადამიანი წელს უნდა ყავდეს გადამზადებული და პლუს გასულ წელს 30 ადამიანი გადავამზადეთ. ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ დაინტერესება არის გამოწვევებზე, სათანადო აღქმა არსებობს და იაზრებენ განსაკუთრებით ახალგაზრდები და ის ადამიანები, რომლებსაც ყოველდღურად უწევთ ესეთ საფრთხილო ტერიტორიებზე გადაადგილება და არსებობს რისკები და ამ ყველაფერს ამჩნევენ. კიბერუსაფრთხოების კურსი უფასოდ ეს იყო ერთგვარი სიახლე და ძალიან კარგად აუღეს ალყო ამ ადამიანებმა, უკვე ძალიან საინტერესო მნიშვნელოვან თემებზე მუშაობენ, რომლებიც ამ დრომდე საქართველოშიც არ ყოფილა გავრცელებული ქართულ ენაზე და ეს კიდევ უფრო დამატებით რესურსი არის ამ ადამიანებისთვის და არა მხოლოდ რეგიონში, არამედ ყველაში, რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რა საფრთხეები არსებობს, რა რისკები არსებობს და ამაში ჩვენ დაგვეხმარა შვედური ორგანიზაცია Civil Rights Defenders, რომელიც წარმოადგენს პარტნიორ ორგანიზაციას ქართული მედია ჯგუფის და უკვე ორი წელია თანამშრომლობთ ამ ორგანიზაციასთან, ასევე დიდი წვლილი მიუძღვის პიროვნულ განვითარებაში იმ კუთხით, რომ აქვთ საერთაშორისო გაცვლითი პროგრამები და ამაშიც არის ჩვენი ჩართულობა მაქსიმალურად და ეს თანამშრომლობა გრძელდება. თანამშრომლობა გრძელდება ასევე იმ უცხოეთ და პარტნიორ ორგანიზაციებთან, რომლებიც ამ დრომდე დობას გვიცხადებენ და სისტემატურად გვაქვს მათი მხრიდან მხარდაჭერა. რეგულარული პოლიგონი ვართ სხვადასხვა ქვეყნების კიბერუსაფრთხოების სფეროში გასატესტად რაღაც საშუალებებს. ადამიანების უმეტესობას გონია, რომ სამყაროში ყველაზე დიდი საშიში იარაღი არსებობს ატომური ბომბის სახით. სინამდვილეში კიდევ უფრო დიდი საფრთხე და ზიანი შეუძლია მიაყენოს იმ ინფორმაციამ, რომელიც ჩვენს ტელეფონებში, ჩვენს მოწყობილობებში არის. ნებისმიერი ამ რისკის გათვალისწინება და შემდგომში საქმიანობის დაგეგმა ამ რისკების გათვალისწინებით არის მნიშვნელოვანი ადამიანის უსაფრთხოებისთვის. შეიძლება გააკეთო ერთ როგორც ერთმა ადამიანმა შენს რეგიონში იმისათვის, რომ რაღაც დონეზე შემზადებულად დახვდე საფრთხეებს და გამოწვევებს. ყველა მოსახლე უნდა იყოს ინფორმირებული იმ ძირითად და მინიმალურ საბაზო ინფორმაციის შესახებ, რომ რას ნიშნავს და როგორ უნდა დაიცვას საკუთარი პირადი ინფორმაცია, საკუთარი პირადი ცხოვრება. ტრენინგის მონაწილეები შეიძლება მნიშვნელოვან ცოდნას, რაც მათ ცნობიერებას უფრო გაუმჯობესებს. საკმაოდ გამოცდილი და კვალიფიციური ტრენერები იქნებიან. თემებიც არის ისეთი, რომ მგონია, რომ ყველასფერს წარმომადგენელს დააინტერესებს. ჩვენ გავაგრძელებთ პროექტს და სხვებსაც მიეცემენ საშუალება გაიარონ ეს სასწავლო კურსი. ეს არის ასევე ახალი პროფესია, რომელიც მათ ახალ პერსპექტივას პირდება და ეს არის ქვეყნისთვის დამატებითი დაცვის ხაზი. გამოყოფდი რამდენიმე პროექტს, მათ შორის ქალთა ფონდის მიერ მხარდაჭერილს, რომელიც ბოლო რამდენიმე თვის უკან დავასრულეთ. ეს პროექტი გულისხმობდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის მონიტორინგს. ვიდრე დავიწყებდით მონიტორინგს, ჩვენ გადავამზადეთ გორის მუნიციპალიტეტის 10 სოფელში ქალები, მათ გავატარეთ ტრენინგი, თუ როგორ უნდა დაკვირვებოდნენ სამუშაოების მიმდინარეობას, ისინი უშუალოდ იკვლევდნენ, თუ რა იყო, რა თანხა იყო გამოყოფილი მათი სოფლისთვის, რა როგორ იგეგმებოდა სამუშაოები, რამდენად იყო ამ სამუშაოებში ადგილობრივების აზრი გათვალისწინებული, ჰქონდათ თუ არა მათ ინფორმაცია ამ სამუშაოების შესახებ, მათ შორის იმ შეხვედრების შესახებ, რომელიც იგეგმებოდა სოფელში, როგორ ვრცელდებოდა ეს ინფორმაცია, როგორ აგებინებდნენ მოსახლეობას ამ შეხვედრების შესახებ, ასევე აკვირდებოდნენ თუ ამ კონკრეტული რამდენად მიზნობრივად იხარჯებოდა ეს თანხა და იყო თუ არა ის პროექტები მათ საჭიროებებზე მორგებული და რაც ყველაზე მთავარი არის, იყო თუ არა ქალთა საჭიროებები გათვალისწინებული, ეკითხებოდნენ თუ არა ქალების აზრს. შედეგი რაც იყო ის, რომ პროექტს როდესაც ვიწყებდით აღმოჩნდა, რომ და რამაც გადაგვაცხოთინა ამ პროექტზე მუშაობა, იყო ის, რომ
Calebi titkvis sam soplis krebebs saertot ares trebodnen, an tu es trebodnen ambudnen, rom mati azri saertot ari ku katualis cinebuli, da am proiectis shemdeg, mas shemdeg rac da trening den es calebi isini, taviant sopelshi mac horribil calebs ac asa vkat hacunit den informacijas turi si ufleba kondat mat da rom shedzlot sakutari azri da epiksirebina tam shehoedrebze, da შეიძლება ითქვას, რომ გაიზარდა ქალთა ჩართულობა ამ სოფლის კრებებზე და თუ თქვათ გასულ წლებში, გასულ თვეებში ამ შეხვედრებზე თითქმის საერთოდ არ ესწრებოდნენ, ან თუ ესწრებოდნენ რამდენიმე ქალი იშვიათ შემთხვევაში, ბოლო პერიოდში უკვე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები ქალები მათი სოფლის პროექტების დაგეგმაში და ისინი ცდილობდნენ, რომ ისე დაგეგმილიყო და განხორციელებულიყო ისეთი პროექტები, რომლებიც მათ საჭიროებებს უპასუხებდა. Proiectul de asrulă, tunca am calibrat არ შეუწყვეტიათ მუშაობა ისინი კვლავაც აგვირდებიან მიმდინარე პროცესებს და მიღებულ ცოდნას უზიარებენ უკვე თავიანთ სოფელში სხვა ქალებსაც. Ახლა ვიმყოფებით სოფელ აძუში, საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელში. Თქვენ კადრში ხედავთ რუსების ბაზას, რომელთანაც სულ რამდენიმე მეტრი გვაშორებს. დღეს გადაცემაში სოფლად მცხოვრები ქალების ხმა ნახავთ. ახალუბნის თემში შემავალ სოფლებში რაკეთდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში. ჩვენთან ერთად იმყოფება ერთ-ერთი ადგილობრივი, რომელიც არის ასევე ჩვენი პროექტის მონაწილე, მერი კორინთელი. მერი, გამარჯობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Რომ გითხრათ, როგორ ცხოვრობენ ქალები სოფლად? Ყოველდღიურად სტრესისა და დაძაბულობის ფონზე გვიწევს ცხოვრება, ხშირად ისმის სროლები, წვრთნები აქვთ. Ყოველდღიურად ქალებს ფიზიკური შრომა უწევთ. ძირითადად აღარც კი არიან სოფელში ქალები დარჩენილები, უმეტესობა უკვე ემიგრაციაშია წასული ოჯახების არჩენად. Ძიმე ფიზიკური შრომის მიუხედავად ხო მაინც გაჭირვებაა და კიდე უმეტესობა ვისაც ხვდები და ვისთანაც ურთიერთობა მაქვს, ყველა ფიქრობს, რომ წავა საზღვარგარეთ, სავარაუდოდ ალბათ. Გარდა ამისა, ჩვენი ასე ვთქვათ, სამიზნე ჯგუფები ძირითადად არის დევნილი ქალები და დევნილი მოსახლეობა, როგორც საოკუპაციო ხასთან მაცხოვრებლები. Სწორედ ამიტომ კიდევ ერთი პროექტი ფონდი დასოს მხარდაჭერით განვახორციელეთ დევნილების ჩართულობით. Ჩვენ შიდა ქართლში 10 დევნილთა დასახლებიდან შევკრიბეთ ქალები, კონკურსის წესით შევარჩიეთ. Ძირითადად ისეთ ქალებზე გავაკეთეთ აქცენტი, რომელსაც მანამდე არ ქონიათ მსგავსი ტრენინგები გავლილი და ასე ვთქვათ საჭირო დნენ გადამზადებას. Გავატარეთ ისეთ საკითხებზე ტრენინგები, როგორიც არის ქალთა უფლებები, დემოკრატია, ქალის როლი მშვიდობის მშენებლობაში და ასე შემდეგ. Რის შემდეგაც უკვე ბოლო თვეების განმავლობაში ამ ქალებმა დაიწყეს საკუთარ დასახლებებში ტრენინგების ჩატარება და მიღებული ცოდნის გაზიარება სხვა დევნილ ქალებთან. გარდა ამისა, ამ პროექტის კიდევ ერთი მიზანი ის იყო, რომ გააქტიურებულიყო სათემო ცენტრები, რომლებიც დევნილთა დასახლებებში დღემდე უფუნქციო ან სხვადასხვა დანიშნულების სამებრ არის გამოყენებული და ამ სათემო ცენტრებში განახორციელეს ამ ქალებმა ჩაატარეს როგორც ტრენინგები, ასევე სხვადასხვა აქტივობები, მათ შორის მოაწყეს ფილმის ჩვენებები, ასევე გაეროს კალენდრით აღნიშნული დღეები. Ასევე სწორედ ამ ქალების ჩართულობით აღნიშნეთ მშვიდობის საერთაშორისო დღე და შეგვერთდით ქალთა მიმართ ძალადობის 16 დღიან კამპანიას და ასევე სხვა მნიშვნელოვან დღეებიც არ დაგვრჩენია ყურადღების მიღმა. ასი ყველამ კარგად ვიცით და ყველამ ნატრობთ მშვიდობა იყოს და იქნებ ისევ დავბრუნდეთ. Იქ აღარაფერი დაგხვდება, მაგრამ კიდევ ვიწვალებთ და რაღაცას კიდევ ავაშენებთ და ვიცხოვრთ გავაკეთოთ. ჩვენნაირი ხალხი იქაც არის და არც იმათ არ მოეწონათ ეს ამბავი, მაგრამ თავზევი ძალა არც იმათ ჰქონდათ და არც ჩვენ. საიდან ბრძანდებით? თამარა შენი. Ce var devenit lider sopel dar temidan, dar cu las mogilo sa fiu do bistres, radganovici rom fiu do ba rasnișnaus, una vici horot cu lam fiu do bian sacartoloși, fiu do bispasi vicit, dar fiu do bispasi araperia, radgan radsu pro gamovri li guapsis tramuri periodi, sadat as truebis zuzunși vicavit, ramdeni medreda, fiu do ba argi araperia. Ასევე უკრაინის ხალხსაც ვუსურვებ მშვიდობას. ჩვენც
მეტნაკლებად გავიარეთ ეგ პერიოდი და ეგენიც გადიან, რადგან საერთო მტერი ყვავს და ვუსურვებ, რომ მალე დამთავრებულიყოს უკრაინაშიც ომი და მშვიდობიან ქვეყანაში ეცხოვროთ. იძულებით გადაადგილებულ პირებს სამოქალაქო საზოგადოების წევრები და საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში მცხოვრები გოგონები და ქალებიც შეუერთდნენ. ჩვენ დღეს სიმბოლურად შევიკრიბეთ კარალეთის დემილთა ჩასახლების სკვერში, სადაც მშვიდობიანად თამაშობენ ხოლმე ბავშვები, მაგრამ დღეს 21 სექტემბერს მშვიდობის საერთაშორისო დღეს ორმაგად მაგათ საინტერესოა ჩვენთვის ის ფაქტი, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც აქ ცხოვრობენ ახლომახლო მიმდებარე სახლებში, მიულოცოთ დღევანდელი დღე, მიულოცოთ მშვიდობის საერთაშორისო დღე, რადგან ამ ადამიანებმა ძალიან დიდი ფასი გაიღეს მშვიდობისათვის. ისინი 30 წლის განმავლობაში უფრთხილდებოდნენ ძალიან მყიფე მშვიდობას და მოხდა ის 8 აგვისტოს, რაც მოხდა. ჩვენმა იმპერიალისტური ზრახვით შეპყრობილმა მეზობელმა გამოაჩინა თავისი ოკუპატის სახე და ეს ადამიანები გამოაძევა საკუთარი სახლებიდან. ჩვენ ორი მოძმე, ასე ვთქვათ, ეთნოსი დაკავშირებული ვართ ერთმანეთთან ფესვებით და ჩაგვიკეტეს გზა მართულმხართებით. ჯერ არ რომ ძალიან მალე დაინგრევა ეს მართულმხართები და ჩვენ ძალიან მშვიდობიანად დავბრუნდებით ჩვენ სახლებში. ის დამოკიდებულება, რომ ვიღაცებს რაღაცა კითხვის ნიშნები ჰქონდათ არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაკავშირებით, მინდა ვუთხრა, რომ ზუსტად ეს არასამთავრობო ორგანიზაციები არსებობს, რომლებმაც ფაქტიურად მოხალისეობრივ დონეზე შეუძლებელი შეძლეს ადამიანების გააქტიურების კუთხით, რაც დემოკრატიის განვითარების გზაზე არის აუცილებელი პირობა. ეს იყო გადაცემა ეს ქვეყანა შენია, ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს და მოგეყვებით იმ არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ, რომელიც საკუთარ საქმიანობას ახორციელებენ შიდა ქართლის რეგიონში.